ხაშურის მუნიციპალიტეტის მერ სექსუალურ ძალადობაში ადანაშაულებენ 40 წლამდე ქალი, რომლის ვინაობასაც ჩვენ ცხადია არ ვასაჯაროვებთ, ამბობს, რომ გიორგი გურასპაშვილის მხრიდან სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გახდა. სავარაუდო მსხვერპლი აცხადებს, რომ შემთხვევა 2018 წლის 26 თებერვალს ხაშურის ერთ-ერთი რესტორნიდან წამოსვლის დროს მოხდა. სექსუალური ძალადობის სავარაუდო მსხვერპლი დეტალებს განცხადებაში წერს, რომელიც უკვე გადაეგზავნა საქართველოს პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს, პარლამენტის თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძესა და ქართული ოსნების გენერალურ მდივანს კახა კალაძეს. ბახშმის დასრულების შემდეგ გურასპაშვილმა საკრებულოს თავმჯდომარის მანქანი წაყვანა შემომთავაზა. წინა სავარძლები ეკავათ მძღოლს და საკრებულოს თავმჯდომარეს, ხოლო მე მანქანის უკანა სალონში მჯდომი მერის გვერდით აღმოჩნდი, სადაც მან ჩემს გარდა შემოიპატიჟა ხაშურის სამუზეუმო გაერთიანების ხელმძღვანელი თამაზ ლაცაბიძე და ტელეოპერატორი დავით ხოხობერიძე. მანქანაში ხელოვნურად შექმნილი სივიწროვით ისარგებლა მთვრალმა გურასპაშვილმა და მოულოდნელად ჩემი ნების საწინააღმდეგოდ ჯერ მის მუხლებზე აღმოჩნდი, შემდეგ მთელი გზა ცხრამუხიდან რესტორან დიაოხიდან ხაშურამდე ახორცელებდა ჩემ შევიწროვებას არაესთეტიური ქმედებებით. ცდილობდა სხეულის სხვადასხვა ადგილებზე შეხებას. ჩემ შენიშვნაზე გაჩერდი თორე მგლეწავ ცინიკურად მპასუხობდა: შენ აქ ამ სიტუაციაში ამას ვერ იზამ. ადვილი წარმოსადგენია ის უხერხული და შეურაცხმყოფელი მდგომარეობა, რაც შემექმნა. ჯერ კიდევ გზაში ბატონი მერი მასთან კაბინეტში ასვლას მთავაზობდა. ხაშურში სასწრაფოდ ნაცნობ კერავს მივაშორე და ცოტა ხნით შევყომდი. როდესაც შინისკენ გავამართე, ტელეფონში უცხო ზარი დავაფიქსირე: გურასპაშვილი აღმოჩნდა, რომელმაც კიდევ ერთხელ შემახსენა, რომ კაბინეტში გამგეობის შენობაში იმყოფებოდა და ელოდა ჩემს მასთან ასვლას. იგი სოციალური ქსელის ფეისბუქის მესენჯერიდანაც შემეხმიანა, რაზეც არ ვუპასუხე. მე დაგიდასტურებ, აი ახლა ამ წუთშიც გიდასტურებ. ხაუნში საბამის ინსტანციებში ეს განცხადება გაგზავნილია. მე იქიდან ველოდები რეაგირებას და დეტალებზე ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ამ ეტაპზე თავს ვიკავებ. მე მხოლოდ ეს შემეძლია გითხრათ. კი ბატონო, ანუ ფაქტი ნამდვილად მოხდა, რაც არის აღწერილი ამ განცხადებაში. აბა, ტყუილ ფაქტებზე და სიცრუეზე რა სხვა დამეფაროს. გაეგზავნა შესაბამის უწყებოდ, რომლებსაც აქვთ კომპეტენცია, ნებისმიერი გადაწყვეტილება მიიღონ, მე წინ ვერ გაუწყებ ვერანაირ მოვლენას, მე ამას გადასტუმრებ. სავარაუდო მსხვერპლი ამბობს, რომ ამ ყველაფრის შემდეგ ხაშურში გავრცელდა უსიამოვნო და ცილისმწამებლური ჭორები, რითაც გიორგი გურასპაშვილმა სერიოზული მორალური ზიანი მიაყენა. 40 წლამდე ქალი ასევე იმასაც ამბობს, რომ ის მერის პირველი მსხვერპლი არ არის. განცხადებაში, სადაც რომელიც თქვენ პრემიერ-მინისტრს წერთ, რომ მსგავსი ფაქტები ყოფილა კიდევ. ფეისბუქზე წერს მსგავსი ფაქტები ჩვენთან დაკავშირებით არა, მსგავსი და ათეთიზე მსგავსი, ანუ ამას შეიძლება სხვადასხვა ინტერპრეტაცია მიიღოს, რომ ზოგადად ეს კაცი რა ვიცი თქმე არ არის ადეკვატური საქციელებში, სხვების ადასტურებენ ამას და ერთ-ერთი ჩვენი ყოფა რა ვიცი და გითხრათ. ახშირად ხდებოდა თუ ქსნენიათ საერთოდ? არის როგორც ამბობენ ახლა ეს ფეისბუქიდან, ალბათ ხდებოდა, ყუილს არ დაწეს არავი. ჩვენ სავარაუდო მოძალადის კომენტარის მოპოვებას მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით. ხაშურის მერიის პრეს სამსახურში გვითხრეს, რომ გურასპაშვილსაც უნდა და საკითხთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება, თუმცა ბოლოს როგორც გაირკვა, ამისთვის ვერ მოისალა. თრიალეთის საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლები ასევე ვცდილობდით ტელეფონით დავკავშირებოდით. თავიდან გვითხრა, რომ დაგვირეკავდა, ხოლო რამდენიმე საათის გასვლის შემდეგ ტელეფონს გვითიშავდა. ბატონ გიორგი, გამარჯობა. ბატონ გიორგი. ალო. ბატონ გიორგი, გამარჯობა, არ გესმით ჩემი? დაგირეკავეს და ხანშეკვეთა. როგორც სავარაუდო დაზარალებული გვიყვება, მანქანაში საკრებულოს თავმჯდომარეც იმყოფებოდა. მიხეილ ჯანაშვილმა ჯერ ვერ გაიხსენა, თუ ვინ იყვნენ მანქანაში მასთან ერთად. თუმცა განცხადების გაცნობის შემდეგ თქვა, რომ მისი მანქანის უკანა სავარძელში მართლაც ისხდნენ მერი და სავარაუდო დაზარალებული
სხვა ორ პირთან ერთად. ხაშურის საკრებულოს თავმჯდომარეს უკანა სავარძლიდან არც სავარაუდო ძალადობა დაუნახავს და არც არანაირი საუბარი გაუგონია კაბინეტში დავარებასთან დაკავშირებით. ჯერ კიდევ ზაში ბატონი მერი მას კაბინეტში ასწრას მთავაზობდა. ხაშურში სასწრაფოდ ნაცნობ კერავს მიაშურე და ცოტახანი შემოყოფი. ესეთი საუბარის მოკარითვარა ყური რომ მერი ეცავაზობდა. ნალვილად არ არსებობს, გამორიცხულია, მე არ მომიკრიბა. მოგვიანებით გონება კიდევ უფრო დაძაბა და გაიხსენა რომ ქალი გიორგი გურასპაშვილის მუხლებზე არ მჯდარა. არის და აი აღარ მახსოვს აი როგორ გითხრა, არის და. არის და ალბათ არის და. მუხლებზე რატომ უნდა დამჯდარიყო ახლა? თვითონ აი შეიძლება მიჭეჭკილები იყვნენ ახლა 4 კაცი როგორ დაეტევოგან ხო იცი რა. მიხეილ ჯანაშვილს დაებადა კითხვა თუ რატომ დუმდა სავარაუდო დაზარალებული ამდენ ხას. იან თებერვალი მარტი იფიქრა ესე იგი. ხო? და 2 აპრილს რა ვიცი ახლა აი მე სერიოზულად არ გვებული ფაქტობრივად რა ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი აცხადებს რომ ფაქტზე გამოძიება დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს ლექსო მერებაშვილი ამბობს რომ იმ შემთხვევაშიც თუ სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაული ვერ გამოიკვეთა ხაშურის მერმა თანამდებობა უნდა დატოვოს შემთხვევაში თუ ნამდვილად ადგილი ქონდა იმ ფაქტობრივ გარემოებებს რაც მითითებული არის განცხადებაში სახეზე შეიძლება ქონდეს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული სხვადასხვა დანაშაულის ნიშნები აღნიშნული უნდა დაინტერესდნენ აუცილებლად სამართალდამცავები და გაარკვიონ ქონდა თუ არა ასეთი ფაქტი ადგილი და თუ ქონდა ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე რომელი კოდექსის გათვალისწინებული რომელ დანაშაულთან გვაქვს საქმე გარდა ამისა თუ კი ნამდვილად ადასტურდა რომ თანამდებობის პირისმიერ ჩადენილი არის ეს ქმედება, თუნდაც ეს არ იყოს დანაშაული ამ შემთხვევაში ვფიქრობ რომ საკრებულო აუცილებლად უნდა დააყენოს თვითონ მერის უნდობლობის საკითხი და გადააყენოს იგი თანამდებობიდან. ახლა უკვე ჯერი პრემიერ-მინისტრზია განცხადება კანცელარიაში თავად სავარაუდო დაზარალებულმა შეიტანა. ჩვენთვის უცნობია გაეცნო თუ არა მთავრობის მეტაური და ქართული ოცნების სხვა მაღალჩინოსნები ხაშურის მერის მხრიდან სავარაუდო სექსუალური ძალადობის ფაქტს. ჩვენთვის ცნობილია რომ ფაქტთან დაკავშირებით საქმის კურსშია ხაშურის მაჟორიტარი დეპუტატი სიმონ ნოზაძე. დაიწყება თუ არა გამოძიება ეს კითხვა ღია დარჩება. გიორგი გურასპაშვილი საქმიანობას აგრძელებს ხაშურში კი ამბავთან დაკავშირებით მითქმა-მოთქმა არ წყდება.